პრემიერ-მინისტრი კი სოფელ ჯიხაიშს ესტუმრა მერაბიშვილმა სასოფლო სამეურნეო საწარმო მოინახულა, სადაც ამ დროისთვის 60 ადამიანია დასაქმებული. მთავრობის ხელმძღვანელი პირობას ცებს, რომ მალე რაიონში კიდევ 500 სასოფლო სამეურნეო დანიშნულების ობიექტი მოეწყობა, რაც მომავალში დასაქმებულების რიცხვს კიდევ უფრო გაზრდის. შაშა ოქტომბერში ერთად შევარჩიეთ ეს ადგილი, ხოლო გავაკეთებინა წვეთოვანი. და მე ძალიან იხარია, რომ აი შედეგი სახეზეა. მოსავალი ხო გაგაცნობის? კი, დაიფანგო ფიგალია. აი ჩოლებიზე რამდენი მეტი მოდის? 80 მეტი მოდის. მაგრამ ეხლა პრობლემა გასაგებია ყოფილა, ხო? პრობლემა გასაგებია, რომ არ ველოდით ისეთ მოსავალი მოვიდა, არ ვიყავით 100000. მე წავიდი ბათუმში, აგერალი ბათუმი, აგერალი ქუთაისი.